გამარჯობათ მეგობრებო. და დადგა დღე, რომ გავაკეთო ჩემი პირველი ვიდეო chest opening-ზე. ძალიან მინდოდა რომ ესეთი ვიდეო გამეკეთებინა. შეიძლება, ცოტა ვიჩქარე. მაგრამ რავი, მე მგონი დასაწყისისთვის ცუდი chest opening-ი არ უნდა იყოს. კარგი, დავიწყოთ free chest-ებით, მოდი. 71 goldi, 1 furnace და 8 minion-ში. კარგია, შეგვიძლია რომ გავუშვათ 7 level-ზე. მე ვიყენებ ამ ქარდებს საკმაოდ. კარგი ქარდებია. 66 goldi, 1 მუშკეტერი, ამ ქარდსაც ძალიან კარგად ვიყენებ და Royale Giant. კარგია. ახლა გავხსნათ silver chest-ი. 48 goldi, 3 arrows-ი, 6 elite barbarians-ი. კარგია, არ იყო ცუდი. ახლა გავხსნათ crown chest-ი. 432 goldi, 3 gem-ი. კარგია, ძალიან მჭირდება. 8 cannon-ი, 16 minion horde, ძალიან კარგია. 28 Royale Giant-ი, ესეც ძალიან კარგია და 6 3 მუშკეტერი, ძალიან მაგარია. და დადგა დრო, რომ გავხსნათ magical chest-ი. იმედია ამოგვივა ლეგენდარი და ეს იქნება პრინცესა, ძალიან მინდა. დავიწყოთ. 870 goldi, 3 minion horde, 8 elite barbarians-ი, 7 mega minion-ი, 45 archer-ი, 11 მუსკეტერი. არა, მეგობრებო, არ არის ლეგენდარი სამწუხაროდ. 2 ეპიკი რომ ამოსულდა კი იქნებოდა, მაგრამ კარგია, მაინც გოლემი გავხსენით. და 2 poison spell. მეგობრებო, ძალიან მინდოდა რომ ამოსულდა. მაგრამ რას ვიზავთ? არა მომიდა სამწუხაროდ. სამაგიეროდ გავხსენით გოლემი. მე მგონი კარგია. ჩვენი გოლემი. ვაპირებ თუ ნაითვით სამოვიყვან. როდესაც გადავალ არენაზე, რა თქმა უნდა. თუ ნაითვით ჩამოვიდა, legendary chest-ი ძალიან მალე ამოდის. და ალბათ მაგასაც გავაკეთებ chest openings და თუ ნაითვით ჩამოვიდა, გოლემის დექით ვაპირებ თამაშს. ჯერჯერობით ისეთი ქარდები არ უყრავ, რომ სხვა დექით ვითამაშო. კარგი, გადავუყავთ შემდეგ level-ზე ეს ქარდები. ძალიან მჭირდება მეგობრებო. გადავუყავთ შემდეგ level-ზე. არჩერებიც ძალიან კარგია, მაგრამ ჯერჯერობით არჩერებს დავტოვებ ამ level-ზე. კიდევ რა ქარდები მოგვიდა? ხო, აი ეს სამუშკეტერი. ამას გადავუყავთ შემდეგ level-ზე. ამისათვის XP-ბიც ძალიან მჭირდება. რა გადავიდე 8 level-ზე. არჩერები ჯობია თუ მინიონი? მე გადავიდე. უფრო მინიონები. კარგია, მე მგონი მეგობრებო, ნორმალური chest opening-ი გავაკეთე. მოდით battle-ში შევიდეთ და ვიბრძოლოთ. მოწინააღმდეგე არის 7 level-ზე. arrows-ი. და გავუშვათ ახლა, მოდი ჰოგი გავუშვათ, ჯობია. Fire spirit. გოლემი. საკმაოდ
დიდი დემეიჯი მივიტანეთ მის თავზე. მაგრამ მეფხა რამდენად დიდი დემეიჯს მოიტანს თვითონ ის ჩვენ თავზე. ეგ ვიკითხოთ. მაგრამ არ მგონია ცელი დემეიჯის მოტანა შეგვიძლია მას. მერე დუახა. ვიზარდი საწოლდა. არ შეიძლება. საწახოდი. არა და სულ პრობლემა შემეძლო გამენადგურებინა ეს პრობლემების და ეს. მოდი იმედი ამ თაურს ავუყოთ ხამით. თუ ეხა ამას ინფერნო თაური, ნაღდად გავაფრე. ეს ავუყოთ კარგია. ალბათ არ გავუტარებ, იმიტომ რომ დიდი დემეიჯის მოტანა შეუძლია. კარგია რომ დაბალეველიანი მუშკეტერი თორე ძალიან სულად იქნებოდა ჩვენი საქმე. ეხლა იმედია ვიზარდ კიდე არ წახვალ სადღაც დაიკარგები. აბა უკეთო ტანკი ქარდი არ ყავ მარტო ვიზარდს ხო არ გავუშვი. შევამჩნიეს რა უქენი. როგორ მოვიდა? მე სულ ამუშკერაზე მქონდა გავკარნე ყოველდღე. როგორ მოვიგე? შანსი არა უნდა ნახო. ესაც მინდოდა. რანაირად მოვიგე პროსტა. მე ვერც შევამჩნიე გადავახვე. ეს დაიწყო შეიძლება დავაკეთე. თაბა როგორ მაინტერესებს. ვერ დავინახე სტოცა. ეს ალბათ გაგიზდებოდა. ჩვეულებრივად ძალიან სუდად ჰქონდა ჩვენ საქმეს სულ ამას უყურებია ვერ დავინახე ზეო უბრალოდ ამ მომენტზე გონერები მომიშალა გონერები მას კიდე კაი მოვასწრე მე ფუქთან გავუშვი ბალონი და ზევით ამ ბეიბის მეტი არაფერი დამისვა და მაგან ჩაუშალა არა და მუშკეტერის რო დაესვა იქ მომიგებდა ჩვეულებრივად. ერთ გოლემს გამოვშვი და გოლემის 1-2 დარტყმავია მეტი არა. ჩავადა მაგათაც. არვით კიდე ბეთლში შევიდეთ ვიბრძოლეთ. აბა ვნახოთ ჯერჯერობით მოწინააღმდეგეს დაველოდო არა ვერ დაველოდებით მხოლოდ იმიტომ რომ განცული ცოტა ფარდები მყავს. ძალიან კარგია რომ წინ ყოველია.
გემები ჩაგუშვა. ნაითი ალბომი კოლონის ჩულდება. უშუალოდ კოლონის. რაც მიზიზღება ყველაზე მაგრად. ერთი მაინც მომასწრა. დიხა ამის ხელს პირატონებს მაგრამ ფაიერ. მოგრაიდების ნაშო სტანდარტული შეტევა აქვს. ამას გავატარებ ერთი სამინუტზე. აი ამას უყურებ. აი ელექსში დავერდო თორე ერთი პეკა რომ დაგვიშვას ვერაფერს ვერ გავაჩერებ. ახლა გავაჩერებ. აი დავერდო პეკას პეკუნიას. მოვიდეთ მეგობრებო. კარგია. ორივე მოგება. ორი შეშტის ამოვიდა. სერიოზული შეშტია. ძალიან კარგი. რავი, ნორმალური ჩესტ ოფენინგი. ეხლა კიდევ ველოდები მე magical chest ძალიან მალე 30 chest-ში და თან ვეცდები რომ clan chest-თან ერთად გავაკეთო ეს ყველაფერი. clan chest-ი დაიწყება ხა 1-ში და 15 საათში. და თან ამასობაში იქნება 800-ზე გადავიდე და თუ რამე ივენთი იყო, იმედია იქნება და იმ ივენთის chest-საც ჩაგახვდეთ. კარგით მეგობრებო, ნახვამდის და ძალიან გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი. მადლობთ ყურებისთვის.